მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში მე გადავიღებ ვიდეოს, სადაც დაგეხსნით რა არის ხუთი საუკეთესო HSW მანქანა, რომელიც ეხლა ამ GTA 5 Expedition-ი ვერსიაზე რო გამოვიდა კომპიუტერის ვერსიაზე. ამიტომ სანამ ვიდეოს დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ, დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი და მანამდე სანამ გავაკეთებდი, ვიდეოს დავიწყებდი, ანუ პირდაპირ ან რაღაცების თქვენ ერთი რო რაღაცას გეტყვით აუცილებლად გამომსწორები ვიდეოს. მანქანა მოკლედ, რასაც ვამბობდი, რომ მე ანუ თქვენთან, ანუ თქვენთან არა პირდაპირ, ანუ ერთი ძველი ვიდეო მქონდა მე და გაკეთებული რა არის ხუთი საუკეთესო HSW მანქანები. ზოგიერთი არ მყავდა ეხლა და როგორც თქვენ, ანუ არ მოგეწონათ ეგ ვიდეო, გან 13 ორ კვირის გამოშვებაში 34 ნაღვა ავიღე რა. როგორც ეს კარგი ხარისხის არ იყო. შევეცდები ეს უკეთესი ხარისხის ავიღო, უფრო მეტი მანქანები მყავს, უფრო უკეთესები. ამიტომ, მოკლედ ნაკლები ლაპარაკი, ბლა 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 ბლას გაკეთება და მანქანების შესახებ უკვე ინფორმაციას დავიწყებ. პირველი მანქანა, რომელიც მყავს აქეთკენ, არის D-Class Vigero ZX, რომელსაც შეგვიძლია დავუძახოთ მეორენაირად Chevrolet Camaro ZL1. ესე იგი, პირდაპირ მნიშვნელობით ეს გავაკეთე, ანუ რაღაცნაირად ბამბობის ზავით, ანუ ტრანსფორმერების კინო მე ასე მოგვეწოდა, მაგრამ ეს ჩართოდ ბამბობი, როგორც სტეროიდებზე რა. რადგან ამაზე აჩქარება ტოპ სპიდი ყველაფერი კარგია, მაგრამ ისეთი მაგრად დრიფტავს ხალხო. აი ისე მაგრად დრიფტავს, ეხა უცებ გავიყვან და აი განახებთ პირდაპირ როგორ დრიფტავს რა. აი უცებ გავიყვან. ხო. ანუ ხმა აქვს ისე რა. ანუ კეთილად განახებთ კიდეც, მოდი ესე იგი, უცებ ცოტა მანქანის შესახებაც მინდა რაღაცები გითხრათ. ანუ ცოტა მინდა დაინახოთ შეგიძლიათ ძრავი რაც აქვს რა, მისი ცნობილი კაიოტის ძრავი რომელიც აქვს, არის მსგავსი გაკეთებული, მაგრამ იმას უფრო მსგავსიც არა, მაგრამ ახლოს არის საკმარისად, ოი, შეიძლება. და გარეშე მოვიცა. ანუ ეს არის მესამე ყველაზე კარგი მანქანა, მაგრამ ეხლა დავიწყებ ზუსტად სათითაო რიგით ჩამოსვლას პირველი და ბოლო ადგილზე. აქედან პირველივე რიგში დავიწყებ Banshee GTS-ი, აქ Banshee GTS-ის შესახებ ინფორმაციასაც გეტყვით ახლავე. Banshee GTS-ი შეგიძლია გადახვიდეთ აი აქვე და იყიდოთ 1 999 000 თითქმის ვთქვათ, 1 900 990 000-ად რო ვთქვათ. ასევე ამაზე შეგიძლიათ agency თუ გაქვთ მის local ჯემარს დაიყენოთ, რომელიც offers, მაგრამ როგორც არ შეუძლია რომ რაკეტა დაგიმიზნოთ, ანუ მას მოუწევთ homing off რაკეტების დამიზნება, რომელიც საკმაოდ რთულია, ეს თუ კარგი არა ხარ. და ასევე შეგიძლიათ HSW გაუმჯობესება გააკეთოთ House Special Work-ის მაღაზიაში, რომელიც მანქანის შეხვედრაზე არის Car-Meet-ზე. ესე იგი, აქ ყოფილა, კაი. და აქ დავაგროვ. აქედან შემდეგი ყველაზე კარგი, რომელიც მომწონს, ეს რომელიც განახეთ უკვე ბამბობი, იმენა სტეროიდებზე, ამიტომ ZLX-ი, რომელიც ეს აქედან ერთ-ერთი მანქანა კიდე მყავს, ესე იგი ეს არის შემდეგი Gran Turismo კლასიკი. ანუ აი ეს არის სპორტ კლასიკური მანქანა რა, ანუ რომელიც მომწონს. ესა გაკეთე, ეს არის ენა სუფთა masterpiece. მშვენიერია. F40 წითელი ეხა ყოველთვის არ მიყვარდა წითელი რომელიც ქონდა, ანუ საკაიფო კი არის ეხა გამო არ მინდა ვერაზე ცუდი რამე თქვა, რომ ეხა არ მინდა სასამართლო იმაზე გამომიყვანა ეხა მოსამართლეზე და ტრაკზე რაღაცა ამაკერონ ეგრევე სუინგ თუ არ ჯანდაბალსაც ეძახიან ეგენი რომ მაგათი ბრენდი რა შევარდყოფა რომ მივაყენე, ამიტომ ვამბობ რომ ისე რა არის, მაგრამ დიზაინი არის ამისი მშვენიერი, საკაიფო არის, ესე იგი აქ ბამპერსაც შეგიძლია ძალიან არ კეთდება ეს მანქანა, მაგრამ აი ეს უკანა მხარე ესეთი გაკეთებული არის. ესეთი გორშტელით, ის რომ შეგიძლიათ დაიგნოროთ, ეს ჩემი სხვა ეს მერე მაგას მერე ვილაპარაკებ. მაგრამ ამაზეც, ანუ ხმა გესოდინება თქვენ უეჭველი. მაგრამ ეხლავე განახებთ რა აქვს ამას ზუსტად. ეხლა შევჩერთ მანქანაში. გადავიდე manage vehicle-ზე, performance-ი. აა, გარაჟი არ შემიძლია გავაკეთო ის ჯანდაბა. მაგრამ შემდეგი რომელიც არის Karin S95, რომელსაც სინამდვილეში შეგვიძლია ორი სახელი დავუძახოთ. ან Subaru BRZ, ან Toyota GR86, თქვენი Subaru BRZ და Toyota GR86-ის ფანებმა შეგიძლიათ კომენტარებში რომ დაწერთ იჩხუბოთ, მაგრამ შეგიძლიათ ორივე ჩათვალოთ. თუ მესამე. რომელი მანქანა არ ვიცი, აქ იმინა off brand-ი არის რა პირდაპირ ვთქვა, მაგრამ აი ესეც მშვენიერი, ეს უფრო ცოტა ცისფერია მომწონს, ამიტომ მე მოგვიანებით შევცვლი მაგას, მაგრამ ფერით ანუ ძალიან კარგი კეთდება ის საკმაოდ, რავი, Subaru და Subaru პირდაპირ თინი დავაყენე. ეს რავი 2012-იანი აი ბრენდია საგან 2015-იანი რომ იყოს, აი ეს უკანა მხარის ფარები უფრო დიდად იქნება რა. და წინა ცხვირი აქვს ბევრად განსხვავებული. ამას კიდე ბევრად უცნაური აქვს რა. მაგრამ აი ეს არ არის რა. პირდაპირ HSW მანქანა. ეს აქედან 1 2 3 4 და ესე იგი აქედანვე სანამ ჩავალთ პირდაპირ მოდი ვიტყვი. აი ამ Bench GTS სილამაზეზე 10-დან 10, აჩქარება 10-დან 10, მართვა მაღალ სიჩქარეზე, თუ კარგად მართვა იცი 10-დან 10, ხანდახან კარგად გავდის ხან არა, მაგრამ 10-დან 10-ს უნდა საშინელი ვარ უბრალოდ. და მთვრალი ვიყავ, როდესაც მართვას მოვაღებ, იმიტომ არ გამოდის ტარება ნახთათ. ამიტომ ამას ფერი მომწონს ამაზე საკმაოდ, ანუ ეხა უმაგრესი არაა, ზოგ შეიძლება ბევრად უკეთესი გაკეთებული აქვს, ავით ჩანს ვიტყვი, ისე რა არის მაინც. ანუ სპოილერ ჩვეულებრივ. ის ბამბობიც იცით 10-დან 10, მაგას რა თქმა უნდა. ამაზე 10-დან 9, ძალიან არ მომწონს, მაგრამ ფერი მოხდება. ამაზე 10-დან 8, ესე ძალიან დრიფტავს. ის Chevrolet Camaro ZL1 რომელიც როგორც Vigero ZLX რომელიც მაგას და ბოდიში კიდევ ცოტა თუ არა ანუ ვირუსი მაქვს და ხმაზე ცოტა წყვია გუდული თუ ვარ, ძალიან დიდ ბოდიშს გიხსნით ნახთათ მაგისთვის. მოკლედ აქ ჩავიდეთ, ოღონდ ჩემი ბოლო, აი კი ნაიობი, რომელზეც შეგვიძლია დავძახოთ BMW i8, BMW i8 რა, რომელიც იდეალურია ძალიან, ანუ მომწონს. არა, მაღლა ძალიან კარგი არის ხალხო. აი მშვენიერი მანქანა არის. უბრალოდ ამისი გაუნჯანსი და ყველაფერი ღირს ძვირი რა. ესე იგი, აქედან მეგონია თავიდან ელექტრო იქნებოდა, მაგრამ არა ელექტრო. და ხო ქვის ხმა აქვს ელექტრო. ხო აი, გესმით? ხო. ითო აქეთ სალონში, როდე უცებვე აუ ხა არ შეიძლება ეს პირველი კამერას მოხდა ასეთი კედლით დავიდო მაგრამ ამაზე უცებვე მოდი გავტესტოთ რა თორე ესე სწრაფი არის ეს სწორ ხაზზე რა. ესე იგი ეს BMW i8-ზე იტყოთ საკმაოდ არის, არა მშვენიერი სწრაფი იმინა ეს სლიპერიანი ხდა კონკრეტულად. ეს ამას აი, მაგაზე როგორ თვალი არის მოდი ჩემ მახსოვს მოყვა. საშინელი ცრული ვარ. მაგრამ დღევანდელი ვიდეოთვის იმინა სულ ეს იყო. იმედი არ გაიწყარეთ და გამოიწეროთ არხი და მომდევნო შეხვედრამდე გნახავთ. ნახვამდის.